Ათომის საკრებულოში ეგრეთ წოდებული ღია კარის დღე გაიმართა. Შეხვედრის ფორმატის თანახმად ქალაქში არსებული პრობლემების შესახებ საკრებულოს დეპუტაციას რიგითი მოქალაქეები ესაუბრნენ. Სპეციალური მოხსენებით საკრებულოს წევრთა წინაშე რამდენიმე მოქალაქე წარსდგა. Მათ მიერ დასახელებულ პრობლემებში სჭარბობს მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა, საბავშვო ბაღების სიმცირე, მოუწესრიგებელი მოსაცდელები. Ახალგაზრდა მოხსენებლებმა კი ყურადღება უმუშევრობაზე გაამახვილეს და ბათუმის საკრებულოს წარმომადგენლებს სტაჟირებასა და დასაქმებაში დახმარებას თხოვეს. Ეს გახლავთ პირველი ღია კარის დღე ბათუმის საკრებულოში. Სიახლე თვითმართველობის კოდექსში შესულ ცვლილებებს უკავშირდება. Კოდექსის თანახმად თვითმართველ ერთეულებს კვარტალში ერთხელ ამ ფორმატის შეხვედრების გამართვა დაევალათ. ავტობუსების გაჩერებები არის, მაგრამ გვინდა რომ იყოს მოსაცდელები. ამ ეტაპზე მოსაცდელების რაოდენობის მხრივ გვაქვს პრობლემები და არ გვაქვს ის საჭირო რაოდენობები, რითაც ავითვისებთ ამუნებს, თუმცა გვაქვს ალტერნატიული საშუალებები. არის ქალაქში მეორე ორგანიზაციაც, რომელიც ასევე ახორციელებს მოსაცდელების განთავსებას. იქ უკვე მოლაპარაკება გამართება მერიასა და ამ ორგანიზაციას შორის, რომ ამუნებს, სადაც არის პრობლემური, დაიდგას მოსაცდელები. ძალიან ბევრი ნალექი შემოდის საცხოვრებელ კორპუსში. ხო და მოვიტანეთ განაცხადები, დაგპირდნენ რომ მივაქცეთ ყურადღებასო და მოვაგვარებთ ამ ახლო დროშიო. მე ვისაუბრე საკრებულოს ღია კარის ხდომაზე, დაგავსაყრელებზე, კონკრეტულად ნაგვის დახარისხებასა და გადამუშავებაზე, რომელიც თავის მხრივ გულისხმობს ურნების ახალი ურნების დაყენებას და ახალ ურნებში გადახარისხებული ნაგავის უკვე სანიტარულ ნაგავსაყრელზე გადამუშავებას და ახალი კომპანიებისათვის პროდუქტის მიწოდებას, რომლის საშუალებითაც ისინი ახალ პროდუქტს გამოუშვებენ.